Terenti Granelis ხსოვნისადმი მიზღვნილი საღამო პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს პოეტმა გიორგი ბუნდოვანმა გრანელის სინთეზური ღონისძიება მოაწყო. საღამოზე გიორგი ბუნდოვანისა და არტ ჯგუფ სტიგმატის მინი არტ ფილმის პრეზენტაცია შედგა. წარმოდგენილი იყო პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაცული ტერენტი გრანელის საგაზეთო პუბლიკაციები, დიდი მწერლისთვის მიზღვნილი ლექსები და სტრიქონებს მიღმა დანახული ქართველი პოეტის ჯერ კიდევ შეუსწავლელი შემოქმედება. Მეუბრალოდ დღეს შევკრიბე ხალხი, ვინც დაკავშირებულია მეტნაკლებად ტერენტი გრანელის ფენომენთან. ყველაზე საინტერესო სტუმარი, ვინც დღეს გვეყოლება, ალბათ ეს არის ბატონი მამანტი როგავა, ტერენტის დის ზოზიას შვილიშვილი, რომელიც არის დაუღალავი მკვლევარი და დამცველი თავისი ბიძის შემოქმედებისა და ფენომენისა. ზოგადად ეს საღამო იქნება შეხსენება ერთგვარი საზოგადოებისადმი იმისა, რომ ტერენტი გრანელის ფენომენი არ არის სათანადოდ დღემდე შესწავლილი და აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ ყამირი მასალაა მკვლევარებისთვის ტერენტი გრანელის ფენომენი.